მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, დღეს შემოგთავაზებთ CS:GO-ს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ითხოვ და Hide and Seek-ს და დღეს ჩვენთან ერთად იქნებიან ჩვენი ძმები და მეგობრები, კაპატასი და ასევე ჩვენი ძალიან მაგარი ადამიანი Stone-ედი. მიესალმეთ, შეო მეგობრებო. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. რავი, ძალიან კაი ვიდეო გამო ალბათ, ბევრი ითხოვ და მეც ვაკვირდებოდი კომენტარებში და აი თქვენი სრულიც შესრულდება სულ მალე. ხო, მეგობრებო, და ვნახავ როგორ მოგეწონებათ, რამდენ ლაიქზეა, რა თქმა უნდა, ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და ამის მიხედვით შემოგთავაზებთ კიდე, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, ახლა გაიღება ალბათ კარები და მალე დავიწყებთ მოძებნას. აუ, არა, ჯერა გამოხვიდე. კაი, მიდი, დაი მალე, კაი, მიდი. ორი წამის დავსო, მე მზად ვარ. კაი, დაგინახე და აზრი არ ქონდა და მიდი. დაი მალე და წამოვიდე. მე დავიმალე უკვე. კი, წამ. სულ დამავიწყე და დამალვა ისე ამ საუბრის დროს აკყევი და იხედე ზემოთ. შო მეგობარ. კაი. აქ არაფერია. ხო, მეგობრებო, ხშირად არ თამაშობ CS:GO-ს, მაგრამ აი რე ვიშევს. ნენელა ვამუღავებ ყველაფერს და ასევე რა ვიცი, თავარია თქვენ მოგეწონოთ, ჩემო კარგო ადამიანებო. მოიცა. როგორც ხედავთ, როგორ მოსაჭყის მომზე თამაშობთ ეს რუკა, ყველამ უნდა იცოდეს ის. კი, ეს არის ცნობილი რუკა Hide and Seek-ის და აა მაგარი და ის სტაროვაც მო. ვერა მოხდები მან. კაი, აქ შევიდეთ. ჩუადიყავ. დაიმალე, მაგრამ იმალეთ. კაი, აქ არაფერია? არაფერი აქ. კაი. ვაიმეც. რა არის? ე, რაღაც ხმები ისმის ძალიან. მოდი. აკა ხარ? არა. კაი. აკა რა ქერია? ხო, მე რახოს ხარ. სადა? სტოუნე წამოდ გაჩვენო ეს აწვი. ტროლ. ტროლ, კაი. კაი. აკ არაფერია, აკ რატო ვერ შევდიო? ე, მოიცა. სადღაც გადმოვედი, მაგრამ აქ არა ხართ. კაი, გავიდეთ. აქ არა ხართ, შანსი არა. წავედით აქ. რამდენი წუთი მაქვს? აუ, აქ არ არის შესასვლელი. პატარა სახლი, მათე იქ მოდი. კაი, გავიდეთ. კაი. მე ისედა დიგლას ვარ, მართლა ვერ მეკოვით. კაი, მე პარაფერია მგონებს. მიგანიშნებს მათე და იცი სად მოდი? პატარა ქოხისავით ვარ, პატარა სახლისავით. მათე, აი იქ მოდი იმას თან რა ქვიან? აი საქანელები და რაღაცები როა. ხო. გამოდი. ხოდა მაგის მოიცა. გესმის ხო ხმები? კი. და მე მოიცა. აკრა ხო. აკრა. What the fuck? აუ ჯანდა, არა. მეგონი იცის როგორ და ჩამოვიდეს. ოიმე, არა. აი. აკრა. მაიც ვერ დავიდახა. აუ სადა? აი. აქ რა არის? არა. აქ რა ხდება? რავი, მეგობრებო, ძალიან სახალისო ვიდეო გამოვა და არ დაგავიწყდეთ ლაიქი. არ დაგავიწყდეთ ლაიქებო, ძალიან მაგარია. აუ, კაი, რავი, პაულო, მოიცა. აა, მოედი. არა. გაიქეცი. და გავიქეცი. ახლა თუ გადარჩი საღოლმე. ეხლა. აუ, საჩევი, კაი, ეხა ასე უნდა გდია. კაი, ასე ვერ დაგეწევიტო. დავიდე ხო რომ წიგამია. აი მე კлауსო დავდასტავ. აი მე. ე, კაი გადა. სადა ხარ? ცუთ ყველა გადახტი მან. კაი გადაო. მეთქი ჩახტი. უკა გავიხედე. აუჩე. აი ჩიო. კაი მოვედი. სად ხარ მათე? აუ სად ჩახტი? სად არის მათე? აიმე. დავინახე მეორე, ეს ვინ არის? ეს რომელია? ეგ არის კაპატასი. ეგ არის. რა? ეს ისნოლი. აქ იყავი შემოსული? თამაში სამამდე იქნება ალბათ, ხო მათე? კი, სავარაუდოდ. ნახოთ როგორ გაგრძელდება ვიდეო და მაგის შეფერდი. ამერე შევიცვლებთ ალბათ. უბრალოდ შეიძლება კაპატასი მიგვიპოვოს, ხო მე და შენ? ნახოთ როგორ მოიწყობს და შემოგიერთდებით ჩემო მეგობრებო.
Ну, მეგობრებო, შემოვედით ისევ და ისევ და როგორც ხედავთ, კიდე მეწავალ ამ ხელში და მერე უკვე შემდეგ ხელში მე მიპოვიან ჩემი მეგობრები და ვნახოთ რა იქნება და როგორ იქნება. ანუ წინაზე კი ვთქვით, სამ ხელს ვითამაშოთ, მაგრამ დიდ ხანს გაიწელება და ძალიან ესეთი სახალისოც არ იქნება. ასე რომ ჯობია ცოტა მოკლე იყოს და სახალისო. ხო, რა თქმა უნდა. დავით. აუ, ჩვენ ორივე ერთად ვიმალებით, კაი მინიშნება არის მე მგონი და წესით უნდა გაგიათო. აქ რა ხდება? ვახ, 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 აქ რა არის? არა, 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 არა. რა არის აქ? არა, აქ არ არიან. სადღაც ჩავედი და აქ სადავედი ვაფშე, what the fuck? კაპოტას, ხმარა მოიგო კაპოტას. კაი, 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 ეხა შევასახში. შემოვედი ბიჭებო. იდე კაი. კაი, კაი. მოიცა, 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 მოიცა. აქ რაღაც ხონა იყოს აი ხა მეგობრებო. უუ, ვაიმე რას გადავრჩი მინა. What the fuck? განეთ გამოდის თურმე. აა, გასაგებია, ეს რაღაცა დავამუღამეთ. კაი, შემდეგ. ანუ მათე თამაშობს პირველად ამ როკაზე და სპოტები არის ის კარგად, ასე რომ ცოტა გაუჭირდება ჩვენი პოპნა. ანუ იმიტომ დავიწყე ვაფშე ამის გადაღება, რომ ძალიან ბევრი კომენტარი იყო უკვე და მეთქი შანსი არა უნდა შევთავაზოთ შემაყურებლებსაც და რა ვიცი, ნახოთ როგორ მოგეწონებათ. აა, კიდე იქ შემოვედი, კი გასაგებია, აქაც არ ახართ. კაი, გავედით. გავედით, გავედით. კარგი, კაპათასი არ არის სერვერზე, ასე რომ ჩემი პოვნა მომიწევს მარტო. ვახ, what the fuck, აქ სადა მოვედი? სადღაც თავზე ამოვედი. კაი. ზრე ვითხარ, ხო? კი, კი, ეს გავჩითე. მაგრამ ისე უკვე როგორ დაბრუნდე? უნდა ჩამოვხდე ჩოლები. აა, ნუ ისე თავ დაბლავნა ჩამოვიდე? კი. გასაგებია. გასაგებია. აქ რამე უნდა იყოს შანსი არა, ჩემო მეგობრებო, აქ რაღაც უნდა იყოს. აი, აქ ხო, აი, აი მოვედი, ძმაო. აი მე, არა. არა. მოვედი. ოპა, ოპა. აუ, კაი, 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 მივდევართ, მივდევართ, მივდევართ. არა, მოვედი. ოპა. ეგაის. ნუ მეგობრებო, კაპატასი გავიდა, რაღაც პრობლემები შეიქმნა, მაგრამ შემოვა და მერე უკვე ვესწრებით რომ მათ მიპოვონ, ანუ მე დავიმალები და ჩაგერთვებით უკვე მაგ ვიდეოდან. Ну, მეგობრებო, შემოვედით, როგორც ხედავთ, ამჯერად ვიმალებით მე და Stone-ები და უნდა გვიპოვოს კაპატასიმ და ვნახოთ როგორ გამოუვა. ე, აკათი ის. წამოდი, მაგარ ადგილს გასწავლე მათე, აი, საერთოდ ვერ მიყვარს სათხარ ერთ სათხარ გამენახე. წამ, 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 წამ. სუზე, აუ, აქ არა ეს ტუალეტი, ტუალეტი არ და ხადიზე. აა, აი, სა, ვიცი, აი, სა. ასასვლელი უნდა იყოს აქ სადღაც ეს. ასასვლელი მიპოვესტა. აუ, სომე ვიპოვე უკვე. წამოყევი მოთე. სად ახარო? ძალიან ძალიან მაგარია. დამო. აა, sorry, sorry. გაფიქი დამიტოვეთ, გაფიქი. აუ, არა. ოი, ცა, აუ, რატო ვერ ამოდივარ? ჩემ, აგი უკან, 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 წავედი. აი, სადღაც საქ არის, ძალიან მაგარია ადგილი. შესაძლოა იყოს აქ. აუ, რამდენია ცილია, პროსტა. აი, იმდენია ცილია, რა? აქ მეორე, მეორე, მეორე საქ. წამოდი, წამოდი ვიპოვე ეს ადგილი მოთე. აქ უნდა იყოს, სულ შევედი. ეს არის ძალიან მაგარი. წამოდი, ეხლა ხის შიგნით. ოპა, გამოვიდა, გამოვედი. სო, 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 დაგერე. სო, ვეღარ გვიპოვი შანსი არ არის. ნახოთ, ნახოთ. ძალიან მაგარი იყოს, სო. უყურებ აქ? გამოიჩინე. შხელი შემოყო. ბიჭო, ზომბიო! ხო. ზომბიო! მოდი, კაცია, ბა. მოდი, ძმა. მას ძმას უჭიდავე. ალა, გამოდი. აუ, სავიკე. არა, წავიდე, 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 წავიდე. გავიკეთე. ვეღარ გავიდი. მათე როგორი გარბის, ვაიმე, რა სასაცილო. ფაჭრი და გადახდა ტიპი. წავიდა ეგარ. ჩუმად. ბიჭო, დაიხჩობი. აქ დაიხჩობი? ხო. აი, ეხა ნიშნევა მიეცი შენ, მაგრამ. არა, არა, ჩანდაპა. რაო, რატო უთხარი? კაი. კაი, guys. ხო. ნუ. ბიჭო, ხედავ ზევით რო ხარ. კაი, ნუ ეუბნები, კაი გაჩერდა. ჩამოხტი მაქიდან, ბიჭო, ჩამოხტი. კაი, კაი, კაი.
ვაიმე, გადი. აა! გაი. წადი შენი. გაუჭედა. აა, გაუჭედა. წადი, წადი. ვეღარ, ვეღარ ოდი ვარ. ეგ არის, წავედი. რატო არ მომკლა? გაუჭედა და ბატონო. წავიდა. წავიდა. კიდე. რა შეიძლება მათი დაიკარგე? წადი, გადი, გადი მალე. სადგეძებს? ცი. მართლა ვერ დავინახა? ვერ დავინახა ბატონო, შეხუნი. ბიჭო. Ну, смотри, да. Гагипар, гагипар. А, ну, да. Ко. Нахит, я говорю, гаучалич, хедаут. Я хара окна, я хара. Коля, лицет комментариях хештег промате. Абона, а пинда тест. Ай, я хаса цауите. Ау, агар вичи, окна. Майца. Икави мантас, майц вот, дипос. Что, рафик камичера, да? Чоло. Кайя, кайя, найс, сейчас я тебе гагипси. Сейчас я мокса, рач мой интернет, а. Найс, интернет. Ну, сад мне, ара, лишь сейчас вели, бичо. Садилось, как всего. Вах, чем и дается по ситуации. Чем мадам драмит айк хеман? Эсаминта, эсарминта, Clash Royale стримировали. Эс, ай эс. Кользе, ай, Майнкрафт стримировали, ай, ай, ко. Ай эс. Бичо, эс адрец ойкит хера, ану, заану агарит стримировали вообще. Кай, кай, ака мой дета. Бичо, акрам, сейчас вели, ара, листоу нет, ми хулеб. Ара, ара, ясат ман. Кай. А, не пьё. Ау, ашо. А! Гади! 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 Оу, шей! Кули камис кдата! Мадлоба гада михаде капатас, ну, гитхари. Ай, мокрет эха мегобребо, капатаси да мати да ималебиан да ме випови, асе ром гаподи ват да дагибрундебит дидян. Ну, მეგობრებო, როგორც ხედავთ, შემოვედით ამ შემთხვევაში ვართ მე და კაპატასი და გვეძებს თოუნედი ამოვედით და შევედით სადღაც წყალში, მაგრამ არ ვიცით აქ რამდენად უი, რატო თქვი? რატო თქვი? What the fuck? აი, დაგასტი კიდე 10 წამი და იმედია დაიმალე. არა, არა, წამოდი, წამოდი, მიდი. დაიმალე. დაიმალეთ უკვე? კაი, მიდი. იმედია დაიმალე. აკვი პოვის, აკვი პოვის, ვითომ კაპატასი. წამოხვედი, მიდი, მიდი. Წამოსული ხარ? ვაფშე, წამოხვედი? კი, წამოვედ. ძალიან კაი, მიდი, აბა, უნდა გვიპოვო, აბა, შენ იცი. წარმატებული ვიყავ. აი, შეიძლება არ ვარ, სეი. აი, აი, როდესაც 7 წუთამდე თუ არ ვიპოვე, მაშინ მინიშნებას მოგცემ, იმიტომ რომ ძალიან გაიწელება, ანუ თუ უაზრო გამო არ ვიპოვე. მიდი, ახლა გვეცეთ შენ. სახში ხარ? კი, სახში ვარ. აა, მაშინ რა პრობლემაა? მიდი, რა პრობლემაა? შემოხვედი სახში უკვე თუ? სახში ვარ. შეიძლება. შეიძლება, დაიდა. შეიძლება, დაიდა. აა, გასაგებია. საერთოდ, ანუ სახში არ ვიცი სპოტები, მაგრამ გაიც. იცოდეთ. ახლა ახლა სადა ვიცი? აუ, ეს ვიცი და თუ არა, მოდი მოხარ. სადა ხარ? აუ, აქ არის სადღაც შესასვლელი, მაგრამ არ ვიცი სად. უი, კაი, დაიჭიდე, კაი. მიდი, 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 მოიცა, მოიცა, მოიცა. აუ, სად არის შესასვლელი? აი, უბრალოდ ეგ მაინტერესებს სად არის სადღაც, მაგრამ შესასვლელი. რომელიც მე არ ვიცი. ნაის, ნაის. აქ რამე არაფერი არ არის? ნელა ვიყავ, ნელა, ნელა, სწორი. აქ ჩა, აქ აქ ვერ იყოს, მეგობრებო. აქ ხარ, არც მოაფიქრდება რა ქვეყნები და მიდი, აბა მიყოლე ვაფშე. როგორ შემოვიდი? ანუ კი ვიცი სადაც ხართ, მაგრამ შესასვლელი საერთოდ. სადა ხართ არა, მე გამოვედი მაგიდან რა შემთხვევით. აი, არ შეგა პრობლემა. რა პრობლემაა? ისე კაპატასი შევედი. აი, ვიცი, საერთოდ შევედი. პრო ვიცი რომ აი აქ არის. კაპატასი შევედი. აი, შეიძლება შევედი რა. კვარი, მაგრამ მასე კარდა შევედი ჩვენ. კი, გასო. კარდა შევედი, შევედი ვარ. აი, შევედი, შევედი. ნაის პრო, ანუ წაგო ჩვენმა სტოუნედმა. კაი, მიეცი, აბა კიდე რაღაც მინიშნება. კაპატასი. აი, იმარა. აა, ზევიდან არის, გონი შესასვლელი. ვაიმე? ხო არა? ვიცი, არა ვერ შევდო. აქ 13 წაწერია ჩემ მეგობრებო. ჰმ? ტომრებს აწერია 13. რატო? აუ, გავიჭერე სადაც. აი, შენ მათე, შენ სად? მეც მაუაქ ვაფშე ისეთ ადგილას ვარ, ვაფშე ვერ მიპოვის ჩვენის თოვა. გაერთხარ ხო მათე? არა. რატო უნდა გითხრა? მიდი, აბა, кай, ხო გარეთა ვარ, მიდი. თუ გინდა მე მიპოვო. მოდი, ბრატ. ხომ მე მაინც ვერ მიპოვი და წადი მათე იპოვო. ანუ კი, შენ კი გიპოვე, უბრალოდ ვერ შემოვიდიოდი სადღაცას იყავი გაჩხერილი. უკაცრავ ეს ვიარი. აა, გული გამისკდა, ბიჭო. წადი, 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 წადი. აუ, ჩემი. კაი, ზევით უნდა იყოს ახლა ისე. კაი, უყურე გლას ხარ, მაგრამ ნახე რა სკავს, ბიჭო, გული მისკდება ამას რო ხედავ საერთოდ. ბიჭო, ისა, აუტლასში რო არის ესეთი ზომბია დაახლოებით. საიდან უკაფიქდა რომ ან დაიმალებოდი იმენა, რაღაც უაზრო ადგილი კი იყო, მაგრამ მეგონა რომ ვაფშე არ ნახავდი მაგ ადგილს. ო, ნახევრა და წავაგე ჩათვალე ანუ. კაი, მიდი იპო, აბა. მიდი იპო. ანუ აქ რო არის ვიცი, მაგრამ ვერა, ვერ შევდი. მანდ არ არის ხო შესაძლებელი.
მიდი, აი, არა არის დაიჭერე. ხა. კაი, ცოდოა ბიჭო ზომბი რას უშობი. მიდი, მიდი, აბა წავიდა. ისე ვიკა ხარკა პატასი. მე მიყურე. აი, აშა მოაგოთ. აი, აუ. კაი, მიდი, მიდი, აბა იპო. აი, სად არის შესასვლელი? აი, სად არის, სად არის? კაი, ზემოთ უნდა ახვიდე, ზემოთ. ზემოთ არის შესასვლელი. ბიჭო, ზევით ხო, ამის ზევით. ხო, მიდი. აი, აბა ნუ ხაბა. კაი, მაინც არის. ვერ იპო ის მაინც. დავაი, დავაი, დავაი. მათე მე მანიშნე რა, ო რა მეხარ. აჰ, როგორ მინდა, ანუ მანდ არის სადღაც ჩასასვლელი რა, აქ უნდა ეძებო. ა, ჩასასვლელია დაჟე. ხო, ჩასასვლელია. მიდი აბა. არ ჩადის რა უკნა რა, უკვე დავდა. დადი. კაი, მიდი აბა, მიდი თუ იპოი. წავიდა, წავიდა. ეძებ, ეძებ, ეძებ კაცო. ნუ გცხენია. არა, მანდ არის, აი 100-იანში მანდ არის სადღაც. მე გადავდით ხო? მაქს არა, არა კაცო, იყო მართლა სერიოზულად გონე. აი მანდ არის დაბლა არ ჩახვიდე და სადღაც მან უნდა იყოს ესეთ. აუ, ეხლა მაგრამ წნობა ხო იცი. არა, დედას დედას ფიცავარ მანდ არის. აი რა ვიცი რა გითხესო. აი მე ვერ ჩავდივარ სადაც. აი მაგ სართულზე. მაგ სართულზე სადღაც არის. აი ვერ ხედავ ვერაფერს. აი ახლოს ახლოს ხარ. მიდი, მიდი. მიდი. ვერა, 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 ქნას. ეჩო თანა, თავას რა ზომბის ქვეშ ყველას უყურებ. სადაც ვარ ჩემი ესა. როგორ ჩამოვიდე? აი ვერ ჩამოდისე. მანდა სადღაც. არა, არა, ქეთო. ეფრო დრო გავიდეს. არა, არა, დედას ფიცავარ მეთქი. ხო გითხარ. მანდა. აკიდა, ხო. კაი, აი მეტი რა უთხრა, შეო მეგორეო, ნახეთ, აი, თითქმის უთხარი ყველაფერი უკვე. არა. ვერ ჩავდიო. კაი, დააწექი ეს, იქნებ გაიღოს რამე. What? გოდია. საწავით, აა, გამგეკიდა. ხუთი გაიხსნა იმედი. კაი, ხარ რა მშვენებელი. ეს დააწექიო და ფუტი გამოზრდა მარჯვენა კაიცი. ნუ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო იმედია, მოგეწონათ. აი მე პირადად ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ პირველად თამაშობ ნამდვილად, ძალიან სახალისო იყო, მithumeta სამბიჭებთან ერთად გამოიწერეთ მათი არხი რა თქმა უნდა და შეგხვდებით მომავალში რა თქმა უნდა. დალაიქეთ ეს ვიდეო, რომ გამოვიდეს ასეთი მსგავსი ვიდეოები და ალბათ თქვენისით დაემშვიდობოთ მეგობრებო. აბა დროებით, დაგნახავთ ალბათ შემდეგში. კარგად.